დაანონსებულია, ამას ყველა თანამდებობის პირი და პოლიტიკოსი აანონსებს 2 დღეში, 3 დღეში, 4 დღეში. იქიდან გამომდინარე, რომ გავცელდა ინფორმაცია, რომ ზეწოლა ხდება პოლიციელებზე და სხვა სამართალდამცავებზე. აქედან გამომდინარე, მე თვითონ გამოცხადდი, უცხადებ პროკურატურას, რომ მე მიმავალს არ ვაპირებ, არც მოწმეებზე ზემოქმედებას არ ვაპირებ და მიუთითე ჩემი ტელეფონები, რაზეც შეუძლია დამიკავშირდნენ და ან დამკითხონ, ან დამიბარონ და დამაკავონ.